كل باسه برومل تويت داوان دانوسا بيرمام روم აქტიური სამუშაოების დაწყების შემთხვევაში გადაიხედება ხელფასები, მაგრამ არავინ არის ამაზე რაპასუხი. ასე განუცხადეთ ჩვენ ყველა მსგავს და ოპერატორ. საკვების საკითხი იყო, რომელიც თვითონ მოიყვანენ ჩვენი ადგილობრივი მოსახლეობა არჩევე თავის ზარეულს, ვინც დაამზადებს საკვებს თავიანთ მოთხოვნით არ ვიცი, ეს გამოსწორებულია. კი ბატონო, შემდეგი მაღალმთიანობა კიდე რამდენიმე პიროვნება იყო, რომელიც მაღალმთიანობას არიღებდა და რამდენიმე ორ ადამიანს აღებული არ ქონდა დეკემბრისთვის, რომელიც დაკმაყოფილებულია სრულად. შემდეგი, ვინც კოვიდ დაავადებული იყო და ვერ გამოცხადდა და ვერ გააგებინა სამსახურში გამოუცხადებლობის გამო, თუ მეუღლე იყო, თუ შვილი და იზოლაციაში იყო თვითონ დაავადებული, ყველამ მიუტანს ცნობებს და აღდგენილი იქნება სამსახურში, ჩვეულებრივად არავითარი პრობლემა და გაფრთხილება არ ექნება. საათები ყველაზე მთავარი რაც იყო გადამეტებული საათების გამოყენებაზე იყო პრეტენზიები, რომ მეც მუშაობდი ჩვენი შრომელები და ჩვენი მოსახლეობა. ეს გადაწყვეტა ზუსტად ისე, როგორც მათ უნდა. 9 საათზე იქნება შესვლა იმ ტერიტორიაზე, სადაც მანქანებს ტოვებენ და გამოსვლა 6 საათზე. ჩვეულებრივად არც აქედან, არც სხვა ადგილიდან. ფასები გადაიხედება აპრილის წვეში. აპრილის წვეში არის ხელშეკრულებაზე და შიშობენ იმას, რომ შეიძლება ვინმე გაუშვან. არც ერთი ადამიანი მიზეზის გარეშე არ განთავისუფლდება პირობა აღდგა. არც ერთი ადამიანი ხელშეკრულება, ვისაც აქ და აპრილში გაუდის თუ როცა გაუდის მნიშვნელობა არ აქვს. მიზეზის გარეშე, დასაბუთებული მიზეზის გარეშე ვერ განთავისუფლდება პირობა აღდგა. ანუ აპრილამდე რჩებათ ის ხელფასები, რაც ჰქონდათ. კი, რა თქმა უნდა, ხოლმე გამონაკლისი იქნება იჟარი თაყანელი მაგანები და მათი მსგოლები, რომ ფირმა საინტერესებს რეისებით გადაუხადოს, უფრო მეტი მოუწევთ ჩემი აზრით. დღეში თუ აკეთებ და 4 რეისი ჩეულებრივია იჯარით აყვანილი მანქანები და ჩეულებრივად მათი მანქანები 7. თუ 7 გააკეთებს, მეც ხოლმე სამუშაოზე გადიან, ხო, გარდა იჯარის მანქანებისა, რომელთაც საქმე რა აქვს და ზეგ უკვე ხელი მოეწერება ერთმანეთს ხელშეკრულებას იჯარით აყვანილ მანქანებზე და ისინი გაგრძელებენ ჩეულებრივ რეჟიმში მუშაობას.